მაყიდებს და. ყამჩი აი. ცოტა მოხვიდება და ბიჭი აბა რა. ზეკაში მივდივარ ცატ-ხატ. დანიშნული ხარ, წერილობით ხო არ მოგაწოდოთ. სალო მადღე. ანა გადის. და აშენი მათ სახლი. კი. რამდენი დაგიჯდა? ბევრი. ბევრი რამდენი? დაახლოებით 15. 15,000? ნუ. არც ისე ბევრია რაც. რაც ბევრი, უფრო ნაკლები დაждდებოდა რომ ტრანსპორტში და იმაში ენერგეტიკაში გადავიხადე ყველაზე მეტი ფული. არაფერი, ეს პაკეტება გაწეული და ცოცხლები ხართ ბიჭო? გადი, გადი, გადი. გაეტია, გაეტია. ძამაზე მაქვს გაკეთებული, გაეტება. ესე იგი მარტო შენი მანქანა ეტება. ო, როგორია? როგორი ხედია? ხედი კი მაგ აი კაცო. კი მადლობელი ვარ ყველაფერი, მაგრამ ეს რო არ ყოფილიყო ეს პაესტკა ასე ლამაზი არ იქნებოდა. ო, ექსტრემი რა თქმა უნდა. ამ გზას სამი დღე და რამე ვაკეთებდი გზას. რო ამოგეყვანა? არა, საერთოდ ყოველ წელიწადს ვაკეთებ. ეს ზეკის შენახვა საკმაოდ დიდი შენახვა მიჯნია. ე ნაღდი პატრიოტი კაცი ხარ რა, რო აქ არის ჩემი წინაპრების თქვენი ტანზე დიდის არ იქნებოდა არევი. და რატომ მიკვდები ახლა? ამ გზას რო ფეხით ივლი ყოველ დღე წამჯერ. რა გაგასუქებდა? დრადილი ხურია ახლა ეს, აი ეს ამის წინ. წინაპრების ნაცხოვრები ადგილია. ნეტა ყველანაირ ყველა შენაირად ფიქრობდი. წინა სადაც ბაბუაჩემი სახლი იდგა გაჩვენებ, იქ გავაკეთე ზუსტად სახლი. და მოსახლეობა რამდენი იყო მანდა? თავის დროზე ძალიან დიდი სოფელი იყო, მთისთვის 300 ოჯახი, ეს ბევრია. ოიმე, 300 ოჯახი ბევრია ბიჭო. და ეს 45 წელში 42-ში გაასახლეს ადიგეში. თურქი მესხები რო გადაასახლეს. კი, კი, კი. ხო წუგზა. კიდია ხო აღმართი? კი, კაცო, მაგრამ უკვე ისეთი საკიფათო აღმართი აღარ არის.